Ինձեմ ավանո մերաբիշույլի։ Դապերիս պիրեպա մուկտա չենքա ավանո մերաբիշույլի։ Իզիկուրատ չէ երխետք են մասխով։ Իչի ուլեպս տուարա կեղնիս խոպիլի պիրուելի պոլիցիելի պոլիցիաշի։ Պանո մերաբիշույլս գեմրի էլատ մողթտա, շեշին է բուլի գայիքցա։ Ռա մողթտավակ եշիմ դեպարե ավերսիս ապտիակշի։ Արմի մաչնիարոր այմ է սերյոզ ուլուբոստան ախլոս արես։ Ուպրո ձույրի վիդր է օքրո, կատալիզատորեպիս կարտոլի կուրդեպի եսպանեցի։ Սամկացիանի կրիմինալուրի դաջգուպ է բադա օրմոցի սակմ է։ Կլատինա, ռոդիուն միտա պալադումի խշիրատ կատալիզատորեպի դանխտեպա ամլիթոնեպիս կամողեպա։ Հիպիս պիկի կովելի մեոր է ինպիցիրեբուլի է։ Թիրտմիս ալա ուջախս չէ էխով։ Հոմելի վիրուսի դոմինիրեպս դա արիստու առայիս ուպրոս աշիշի բիդրե կովից խրամետի։ Կորոնա վիրուսի ուպրո մետ Սկեն ուղուրեպտ կուրիեր ծխրասած է դղես 4 յանուարիակ իղավի դղիս մտավար թե մեպս դամավոլենեմ սաղամամ շիտոբիսա։ Սաղամամ շիտոբիսա։ Թվիլիշի վանո մերաբիշուլ սցեմ ես, ուրիերիս ինվորմացիի չինական սակմետակ ոպիլ մինիս խելիս գարդած զիխլից մողթա։ Վակեշի մողթարի ինձիդենտի շես խեբրամ դենի մեծ ութիսինք ուրիերս թավը դող դաստ ուրամ թավարմա մոգմետմա պիրմա գիյորգի շարաշիձեմ, Կյխնիս խոպիլի պիրուելի պոլիցիելի պոլիցիաշի արջի իստում սա շարաշիձի սաղիարեմի շեմդեք պակձ է սակմի մայինց աղիցրովա։ Գյորգի շարաշիձը կուրիերթան էկսկլուզիուր ինտերյուշի ացխարեպցրով վանո մերաբիշուլի Կուրիերի դղեսի մապտիակշիսի գոմիսուլիսած գոպուլ շինական սակվետա մինիս պիզիկ ուրատ գաուստորդեն ռասան բոբեն ապտիակիս տանամշոնլը բիտա ռագույ անբոտ թավատ գիյորգի շարաշիցեմ, շոտա Գիյորգի շարաշիձեմ կուրիերթան, դա դաստուրավ անում մերաբիշուլիս ծեմիս պակտի մոմգերալ գիյակաչեչի լածիս, իգիվ է ուծնոբիս սիձ է, խվեբարոմ պալիաշուլզ է, ավերսիս էրտերթա ապտիակշի մողթա, ինձիդենտի, ռոգոր չարաշիձի ացխադեպս, ռամդենի մետ ծամշի, մերաբիշուլի, մազգայեք Մաս շեմ դեկրած գիյորգի շարաշիձեմ կուրիերթան դա ադաստուրա վանո մերաբիշույլիս ծեմիս պակտի ուպրո մետի դետալի ամչ խուպտան դակավ շիրեպիտ միսմա մեգոբար մակա ջիջիխի ամ սոցիալ ուղսելշի, դա ծերա ջիջիխի ամբոպցրոմ դակավ շիրեպիտ ռոմելսած մի սիմտ կիցեպիտ վանո մերաբիշույլի, սատանամ դեղուբազեք ոպնիս դրոս չատի ոդադա ռիս գամոցիս սաշջել սիղթի դա գիտեց։ Մի ուղետավատ իմիսարով որիվ է խելի սերիոզ ուղա դայիզիանը ծոտախնիսցին, էրդի դղեմ դշեղ խողոլի դա նագիպ սարի ագուստաց է սիերատ վերց մուարդկա, դապետ է բուլի դա ապտիակիդան ուկան մո ուղետավատ գակցե ոլի մերաբիշույլիս արգավ եք սեույո։ Թու գամումձիևել իմ կիտխայուս նանոպ թու արարած շավիդինի արմովատ խոևդա վետխույրոմ կի, թան որ ռամ է սերտրովուլատ։
ერთი რომ გამეჩცა და კარგად ვერ მოვდედა მეორე, საერთოდ რომ მოუქნია ხელი. მართლა ვერ წარმოვიდგენდი თუ ეგეთ ბოლომდე ჩასრულდა ბანც ტიპთან მქონდა საქმე. თორემ თავიდან ამოვაპანღურებდი და ნატკენ ხელებსაც ძალას არ დავატანდიო. აბა ვანო გამოდი, გამოჩდი, ალბათ ვერ იფიქრებდი, ვინც ამოგცხო თავად ის თუ მოყვებოდა ამას და შენ კიდე ისეთი შეშინებული სახე ქონია, ზუსტად ხდება ყველა. Ratom har dapetebuli da soroshi shemzvrali. Mishas nafantaziorebi imidjits chamogengra ertsamshi. Tumtsa rom maxsendeba shen da shenma simuliantma beladma raukenit chveni taobis biçebs da mat mshobleps saertod armetsodebi. Khelis moknevamde rats gitkhres imedia magas mains moqvebi shen tviton. Ega amtavari. Kurieri dges im aptiakshi tsimqopeboda sadats 2 ianuars aghnishnuli fakti mohta aversis aptiakis tanamshomlebs detalebze saobari arsurt amchkhobis tumtsa ar gamoritskhaven rom aversis mimdebare territoriaze msgavs dapirispirebas adgili 2 dges tsin martlats khonoda ვიცი ნამდვილად ვერ გეტყვით, იმიტომ რომ არა ვარ საფრთხეში. არ ვიყავი, ვისვენებდი და ვერ გეტყვით. საფრთხეში არაფერი არ ყოფილა, უბრალოდ ჩვეულებრივად, არ ვიცი, არა ვარ ინფორმირებული. გარეთ ხომ არ იყო რამე მსგავსი? ბატონო? გარეთ, ანუ აფთიაში. არ ვიცი, შეიძლება გარეთ იყო, მაგრამ მერაბიშვილი იყო, თორე ნამდვილად არ ვიცი. არა მაქვს ინფორმაცია, რომ მანო მერაბიშვილის ცემის, თორე არა მაქვს მე ინფორმაცია. Vano Merabishvili semis paktan dakavchirebit gavtselebul informatsias dges teli dgis ganmavlobashi uarqopten misi tanagundelebi natsionalur mozdraobashi ambobnen rom gavtselebuli informatsiis arsjerat da ambobnen imasats rom mzgavsi fakti realurad ar momkhdara. Ars tviton faktis shesakheb vitsi raime damajerebeli tsnoba ara maqs da ars kide vato shakarashvili ar aris pirovneba romlis sitqob sheileba dobit moepqa amiton verapres gipasu. Vato Shakarashvilis bodvebze namdvilat ar vapirep rame kommentarebi vaketo, ra vitsi, es ar mimachnia ro raime seriozulobostan akhlos aris. Ar smeniat, ar. Vano Merabishvilis tsemis paktan dakavshirebit informatsia dilidan mozdraoba AIA-s tsarmomadgenelma Vato Shakarashvilma gaavrtsela. Shakarashvilma dges Rustaviortan ჩხუბის დეტალებზეც ისაუბრა და თქვა, რომ ეს არის ფაქტი, რომელიც ადასტურებს, რომ ქართულ საზოგადოებას არ დავიწყებია რეალურად ის დანაშაულები, რომელიც მისი თქმით Vano Merabishvilma და მისმა ხელისუფლებამ, ანუ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებამ ჩაიდინა. ისინი ყოველდღიურად აგრძელებენ ხალხის გაღიზიანებას და პროვოცირებას, იმიტომ რომ არ ჩერდებიან სურთ ნებისმიერი მეთოდით ხელისუფლებაში დაბრუნება, სურთ ამ ქვეყნის დესტაბილიზაცია. შესაბამისად, ეს იყო ქართველი ხალხის რეაქცია და ვანო მერაბიშვილს, რომ იტყვიან, გემრიელად მოხვდა ვაკეში ერთ-ერთ აფთიაქში ყველა იმ ადამიანის სახელით, ვისაც ღირსება შეულახეს. მან დამატებით პროვოცირება მოახდინა ამ სიტყვიერი, ესე ვთქვათ, ჩელაპარაკების დროს და მას ფიზიკურათაც, როგორც ვიცი, მოხდა ფიზიკური შეხებაც, ჩამოიფერთხა მან და შეშინებული გაიქცა. არ მიკვირს, რომ ამ ინფორმაციას მალავენ, იმიტომ რომ ნამდვილად არ იქნება ნაცმოძრაობის მრევლისთვის და მიმდევრებისთვის სასიამოვნო სანახავი, თუ რა მდგომარეობაშია მათი ერთდროს ჭყალებში უძლეველი პერსონა. ყოფილი პრემიერ-მინისტრის ცემის ფაქტი კურიერთან ექსკლუზიურად თავად ამ ჩხუბის მონაწილე გიორგი შარაშიძემ დაადასტურა. გარდა ამისა, რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ფაქტთან დაკავშირებით უკვე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 126-ე მუხლით დაიწყო. Მადლობა, ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის ვანო მერაბიშვილის ცემის ფაქტზე შოთა ფალავანდიშვილი საუბრობდა. Vano Merabishvili ერთ-ერთია იმ ყოფილი მაღალჩინოსნებიდან, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობაში დაწყებული დაპირისპირების უკან დგანან. დაპირისპირება კი იმდენად გაღრმავდა, რომ პარტიის სხვადასხვა ფრთა აქციებს სხვადასხვა ადგილზე მართავს. ნიკა მელია მშვიდობის ხიდზე, ლევან ხაბაიშვილი კი მთავრობის ადმინისტრაციასთან, თუმცა ერთი მელია დღეს მაინც მივიდა ხაბაიშვილის აქციაზე. თავმჯდომარის მამა ანზორ მელია საპირისპირო ბანაკს პარტიის დაყოფაში ადანაშაულებს. ხაბაიშვილის ტაქტიკა ექსპრეზიდენტის გარემოცვისთვისაც მიუღებელია. ნაციონალური მოძრაობა ვერც მიხეილ სააკაშვილის სოლიდარობის აქციამ გაერთიანა. ორივე ბანაკი ახლა საკუთარ პარტიულ არჩევნებზე უფრო ზრუნავს. გავლენებისთვის ბრძოლა კი ყოფილ მართლ პარტიას კიდევ უფრო ასუსტებს. შედეგად დღეს ჩატარებული ვერცერთი აქცია ვერ გამოდგა ხალხ მრავალი. მიტინგები მხოლოდ დედაქალაქში არ იყო ჩანიშნული. რამდენიმე რეგიონში ნაციონალური მოძრაობის სოლიდარობის აქცია საერთოდ ვერ შედგა. ჭორვილიდან კი ისინი გინებით და ფიზიკური დაპირისპირებით გააძევეს. მიხეილ
Sakashvilis mkhardamcha reaktsia Vidzina Ivanishvilis biznes tsentrtan msvlelobit dasruda idea motsoneba mkholod Levan Khabeishvilis mkhardamcherebshi moibova. Orad gaqopil ertia natsionalur mozdraobashi partiis liderebma ertobas verts shekrebis lokatsiebis shejerebashi miagtsies, rats qvelaze did opozitsiur partiashi morigi braldebebisa da dapirispirebis mizezi gaxda. Khabeishvilma sakutare iniciativit momkhrebi jer mtavrobis kantselariastan moabiliza. Amis shemdeg Ivanishvilis saxltan gadainatsles, tumtsa tavidanve itsodnen rom biznes tsentrshi adresati ar dakhdebodat. Ar gochkareba megobrebo biznes ar gvelodela, magra aiq siwa. Ar igo saqiro da vai mag politikosebs vints am aktsias atarebs. Es aris Ivanishvilis dakvetit gaketebuli aktsia. Meti araperi. Tamashobs. Sadaris, Ivanishvilis tamas. Taurobis kancelariastan Melias ptis tsarmomadgenlebi dges armisulan, tumtsa gamochinda Anzor Melia, romelits mogvianebit mshvidobis khidzets imqopeboda. Ik Nika Melias gundis tsevrebi iqnen shekrebilebi. Anzor Melia Khabeishvili aktsiebis khelovnurat chashlis mtsdelobashi tsamkhila. Politsabchomva davala Rustavshi, Kakhetshi da Gorshi. Esis vajbatonebia, romelnats ughalata natsionalur mozdraobas da im sabchos. Rotsa nakhes rom veragroven kanceliariastan khalks, gaukmes da avtobusebit chamoqavt. Es katsoba Khabeishvili pirvel rikhshi aris moghalate kartveli elis. Anzor Melia shepasebebi Khabeishvilistvis mamis mkhridan shvilis mkhardaqerat shepasta. Khabeishvilma kitkhvit dges Nika Melias mimarta da dainteresda ratom ar mivida mshvidobis khidze da ratom airchia zugdichi qopna. Sadme ramis keteba tu sheuzlia aketos kargia rom gamotsotskhlebulia, kargia rom izulebulia garet gamovides. Dges Nika ar ari mshvidobis khidze da saerto sva lokatsiaze tsavida da ratom ari problema sakhelmtsipo kantselariis moedanze protestevat. Naționalurii mozdraobis mokmetma tamshdomarem konkurent Zugdididan upasukha da sheakhsene rom Mikhail Saakashvilis mimart solidarobis aktsia dedakhalakis garda regionebshi matchoris samegreloshits mnishvnelovani iqo. Ara tu sakartveloshi, aramed sopulio svadasva dedakhalakebshi tardeba martas uprecedento sopulio solidarobis aktsia. Qvelgan titkmis sadats arsebobs sakartvelos Sakartvelos saochu sazvagaret da sakartveloshi randomime skul khalakshi aris shekreba Mikhail Saakashvilisadmi solidarobis gamotsadebis miznit. Melias gundis tsevrebma shepasebebi Tbilisits gaaketes da Khabeishvilis gadatsqvetilebas arasori da shide tsina saarchevno kampaniis natsili utsodes. Khabeishvilis ftis tsevrebma ki tavis mkhrib kritika miugheblad michnies. Partia daanonsa tavis droze mshidobis khidi mets khvebulobdi am gaatsqvetilebashi monatsilebas da movedi ak. Ratkma unda kargi iknebuda rom qvela vins tavs tulis ertiani natsionaluri mozdraobis tsevrat qopiliqo ert dges. Ak ertat qopiliqnen da ase gamoekhata solidaroba Mikhail Saakashvilis mimart, magram nu rogor chans tsina saarchevno periodma partiashi zogier chven megobars ubizga ikitken rom rats gantsalkevebulat chaataros tavisi aktsiebi arts me da archem megobrebs aranari metsadinoba amchirdeba da arafis mtkitseba amchirdeba imertkulebisa da impozitsiisa rats gamachnia Mikhail Saakashvilis mimart. Maurida dapirispireba moqva natsionaluri mozdraobis tsevrebis gamochena sopel Chorvilashi. Es ert-erti lokatsia iqo sadats aktivistebma Saakashvilis samkurnalot utsxoetshi gadaqvana moitkhoves. Israt naționalur mozdraobashi xteba qvelaze did opozitsiur partiashi gavlenebis mopovebis mtsdeloba martveli gundistvis. Atsebma gashales tavisi askatsiani armia, flangebi, frontis khazi, sva shoris megoni dazinaurda Khabe Kharmokle. Mat interesis pero aris ramenairat Kezelashvilis pulebi rogor miitvison, amitomats aris ro brzolobs Khabe Kharmokle da mager Melia samigrelota. Faktia ro berni ver sheikreben aktsia, romelsats Khabeishvili nebismeri sva adamiani atarebs, soredi miznit, rasats kvia
agat șerqeva da Saakashvilis faktoris garshemo ai am aset sazogadoebis gaertianeba romelis sakartvelos stabilurobis șerqevas emsakhureba rasakvereli atareps natsionaluri modrovobis intereses. Naționalul Mădroba și Arceunebis Muahloeba Stanerta, ci de partea lui Tapiris Pireba, upromțu Aldeba. O lăză didi opozițiului partia, tam și domarii s-a sarcevat Arceunebis, odstarva, odstăți hraian, orskegmaus. Catalizatorul biscartului banda autonațiile bis masobrui kurdobis bralda bite spane ci sa cartulos sami mokalakia da kabuli maciori serticalia. Cartului da gupebis inam de gespanetis poliția serdroula dramdenime kalak jaksuak zruli sakme. Gupi valensism telsana piroze mokmedeb da modrob da erti da imave mankanit. Iparau da gamit da zirit a da derčo da sami modelis automobileps. Sam kacian da gupebaze ormuci sakme aktruli. Țurat grebuli naționali scurdoba ismenitis calakepsi tuie bizgar melobași grizzeldeboda ozdarua Alicanteși de tertmeti Alzirsa da Algameși. Șcupim holot catalizatorebze iqo specializebuli garda imisa rom autonaționalis pasi șau bazarze sakmaot magalia, mași ramdenime dzvirpasi litoni chedis romelta ghirebulebats khshir shemtkhovashi okros pasats aghemateba. Ismeneti ar aris ert-ert-erti kveqana sadats kartveli kriminalebi katalizatorebs iparaven. Analogiur danashauze kartuli dajgupeba chota khnis cin Varshavashits gaanaitrales. Catalizatorebis kurdobis braldebit, sakartvelos sami mokalake, espanetis naționalurma policiam daakava. Ečmitanilebidan ori mamakatsi da erti kalia, sagamodzvieba uchebis mier, Alicantesa da Valensiis municipalitetebshi identificirebulia kurdobis 40-amde fakti, kartvelebis dajgupebis daakavebas, espanuri media tsashukhebs. Tamnashavebi Alicantesa da Valensiashi erti da igive avtomobilit gadaadgildebodnen policiis koordinirebuli mushaobis shedegad, shesadzlebeli gakhda mati trajektoriis dadgena da danashaulis gamovlena. Aghmochnda rom ramdenime khalakshi erti jgupi mokmedebda. Dakarbulni arian sakartvelos mokhalakheebi 38 da 48 tslis mamakatsebi, aseve erti kali. Dakavebul orma makats sasamartlom tsinasari patimroba sheuparda amave jgupis tsevri kaliki giraoti gaantavisuples polizia ganmartavs im mizezebs tu ratom gakhta katalizatorebi kartveli mzartsvelebis samizne zogadad avtomobili samnatsilis pasi shav bazarze 300-dan 1000 euromde merkheobs is filtraos mavne gamonabobs mashi arsebuli zvirpasi litonebis meshoebit platina rodiumi da paladumi khshirad katalizatorebidan khteba am litonebis gamogeba vinaidan mati pasi sakmaod magalia da Poliția automobilism zgolebs rčevebs atsadzlebs. Samartal damtsvelebi mokhalakheebs moutsodeben mankanebi kargad ganatebul adgilebze daaqenon. Policiis rekomendatsiit mzgolebma katalizatorebi saghebavit unda monishnon, an masse vin kodi daitanon. Datsvis es mekhanizmi samartal damtsvelebs moparuli avtonatsilis identifitsirebas gauadvilebs. Europa și Espaneti ert-ert-erti kveqana araa, sadats bolo randomime tveshi kartvelebis dajgupeba katalizatorebis kurdobashi amkhiles. Avtomobilebis zartsvashi braldebulta dasakaveblat chota khnis cin spetsoperatsia chatarda Polonetis dedakhalakshi. Socialur kselshi gavtselda kadrebits tu rogor daetsa Varshavashi ert-ert-erti kurdobis dros kartvel zartsvels avtomobili. Espaneci dakavebuli sakartvelos mokhalakheebis sakmis ganxilvas sasamartlo savaraudot momaval tveshi daiqebs. Polizia mati sacxovrebeli sakhlis chrekisas moparuli katalizatorebi, naghdi puli da khelsatsqoebi amoiqo. Sakartveloshi gripis virusis piki aklinikebshi misuli mokhalakheebis 30%-s avadmqoposhi darchena uzevs. Aghmoshta rom gripis shemtkhveebi kveqanashi 5 jer metia vidre covidi daavadebulta ritskhvi ekimebis gantskhadebit pikur machonebos virusi titkmis mteli zamtris ganmavobashi sheinarchunebs. Am droistvis sakartveloshi qoveli meore gripis virusit aris daavadebuli tsirkulirebs ramdenime forma, tumtsa qvelaze gavrtselebuli H3N2 igive Hongkongis virusia. Khshir shemtkhovashi is upro mdzimat mimdinaraobs vidre covid-19 da sakhi გარტულებებსაც სწავლებს ყველაზე ხშირად ეს ფილტვების ანთება. ყველაზე დიდი დატვირთვა კი ბავშვთა კლინიკებზე მოდის. მედიკოსების პროგნოზით პიკი მხოლოდ გაზაფხულზე გადაივლის. შარშანდელთან შედარებით რა მომატებულზე მეტი. Sezonuri gripis შემთხვევების რაოდენობამ პიკს მიაღწია. ქვეყანაში დომინანტი ატიპის H1 და H3N2 ეგრეთ წოდებული ჰონგკონგის ვირუსია. მთელს თბილისში ძინვარებს სეზონური ვირუსები. თითქმის ყველა ოჯახს შეეხო, ძალიან ხშირია აგრიპი, არც თუ იშვიათი არის.
ასევე ადენოვირუსები, რინოვირუსები და თქვენ წარმოიდგინეთ COVID ინფექციებიც ფიქსირდება შიდადაში. Madam, რაც მთავარია, მძიმედ არ მიმდინარეობს COVID ინფექცია, მაგრამ რასაც ვერ ვიტყვი გრიპზე. გრიპები საკმაოდ მძიმედ მიმდინარეობს. დღევანდელი მონაცემების მიხედვით, ყოველი მეორე ადამიანი გრიპით ინფიცირებულია. ექიმები ამბობენ, რომ შემთხვევათა რაოდენობა უკვე 5-ჯერ აღემატება დღეს არსებულ COVID მონაცემებს. გრიპის ვირუსების გავრცელების თვალსაზრისით სტატისტიკა, რასაც გვაძლევს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი, კაფიოთ მიუთითებს დეკემბერ-იანვრის პიკურ პერიოდზე. შესაბამისად, ახლა პიკურ პერიოდშია ქვეყანა. სავარაუდოდ იანვარი იქნება ასევე აქტიური პერიოდი გრიპის თვალსაზრისით და მოლოდინი გვაქვს, რომ შესაძლებელია მარტ-აპრილში შემთხვევების კლება დაფიქსირდეს. Შემთხვევების მატება კლინიკებს უკვე ეტყობა. ბოჭორიშვილის საავადმყოფოში შესული პაციენტების 30% სტაციონალური მკურნალობა ესაჭიროება. სამედიცინო დაწესებულებებში ჯერ ადგილები არის, თუმცა უკვე დატვირთულ რეჟიმში მუშაობენ. Პირველი 4-5 დღე განსაკუთრებით გრიპის დროს პრაქტიკულად სერიოზული გართულება გარდა 1-2%-ში არა გვაქვს და თუ რაიმე სხვა თქვა ნევროლოგი ან სხვა რაიმე გართულება წამოვიდა, რა თქმა უნდა კონსულტირებული უნდა იყოს ექიმის მიერ. Ამბულატორულ პირობებშიც უნდა იმართოს ექიმის მიერ. Პრაქტიკულად ყველა შესაძლო ამბულატორული კონსულტაციის პერიოდი შევსებულია. ქვეყანაში არსებული შემთხვევებიდან გამომდინარე, სადღაც მაქსიმუმ 5-10% შეიძლება საჭიროებდეს ჰოსპიტალიზაციას, ისიც გადაუდებელ ჰოსპიტალიზაციას. მოგეხსენებათ, დახმარებით შვიოსი სწრაფად ხარდება და რესპირატორული ვირუსი ყველა ერთნაირად ექიმები სეზონური გრიპის მძიმე მახასიათებლებზე საუბრობენ და რეკომენდაციებს გასცემენ. ინფიცირებულებმა კლინიკებს სასწრაფოდ უნდა მიაკითხონ მაღალი უმართავი ტემპერატურის და გამოხატული სუნთქვის უკმარისობის შემთხვევაში. კორონავირუსზე უფრო მეტად მძიმედ მიმდინარეობს, ახასიათებს 5-6 დღე მაღალი ცხელება, ზოგადი სისუსტე, თავის ტკივილი, ყელის ტკივილი, რინორეა, შრალი ხველა, რომელიც ძალიან შემაწუხებელია და ზოგჯერ, როდესაც პაციენტი კარგად ხდება, მას შემდეგ კიდევ რამდენიმე კვირა შეიძლება გაგრძელდეს. ეს ყველა აი ამ ჩივილებით მოდიან, თუმცა იმისათვის რომ გავაკეთოთ დიფერენციალურ დიაგნოზი, რომ ეს ვირუსთან გვაქვს საქმე, სტრაფი ტესტი არსებობს A და B გრიპის და თუ სტრაფი ტესტი დადასტურდება A და B გრიპი, მაშინ სპეციფიური მკურნალობაც არის ანტივირუსული, რომელიც ამ დროს ინიშნება ძალიან კარგი ეფექტი აქვს. Სეზონური გრიპის პიკი ზამთრის პერიოდში შენარჩუნდება. შემთხვევათა რაოდენობის კლება სპეციალისტები გაზაფხულზე ელოდებიან. Საპენსიო სესხების ზედა ზღვარი მცირდება და ის 3-დან 25.8% იქნება. ეს კი იმას ნიშნავს, რომ ლიბერტი ბანკი 43.36%-ში სესხის გაცემას ვეღარ შეძლებს. Პენსიონერებისთვის სესხის პროცენტის დაწევაზე პრემიერის მიერ შექმნილი უწყებათა შორისი კომისია 2 წელი მუშაობდა. საბოლოოდ ლიბერტი ბანკთან ახალი ხელშეკრულება დაიდო, რომლითაც პენსიონერებისთვის სესხის ზედა ზღვრად 26% დაწესდა. Ნებისმიერი ადამიანისთვის, რაც რო ნაკლები იქნება არა გამართლებული გადასახადი, რა თქმა უნდა ჯობია. თუ დაიწია რაღაც პროცენტები მეტი იყო და უფრო ნაკლებია, მისასალმებელია. მთავარი არა იწიოს, ხო? რაც უფრო დაბლა დაიწევა, მით უფრო უკეთესი. საპენსიო ასაკის მქონე ადამიანები სოციალური მომსახურების სააგენტოსა და ლიბერტი ბანკ შორის დადებულ ხელშეკრულებას აფასებენ. ახალი ხელშეკრულებით დადგენილია სესხის გაცემის განსხვავებული შეღავათიანი პირობები. საპენსიო სესხებზე საპროცენტო განაკვეთის ზედა ზღვარი ფიქსირებული 26%-ით განისაზღვრა. 2023 წლის 1 იანვრამდე საპროცენტო განაკვეთი მინიმუმ 31% იყო. მაქსიმალურად უმჯობესდება ბენეფიციარების პირობები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა აღვნიშნო, რომ არ აქვს ბანკს უფლება, რომ დამატებითი ფულადი ხარჯები დაუწესოს ბენეფიციარებს, როგორც არის გაცემის საკომისიო პროცენტის კაპიტალიზაცია და ასე შემდეგ, რაც ასევე ტვირთად აწყობოდა ჩვენს ბენეფიციარებს. შესაბამისად, თვლით, რომ ამ ადამიანების საკრედიტო რესურსზე წვდომა მაქსიმალურად არის გაუმჯობესებული. Საპენსიო სისტემის შესწავლა, ამ სფეროში არსებული ხარვეზების იდენტიფიცირება და ანალიზი იყო მთავარი მოტივი, რის გამოც 2 წლის წინ უწყებათ შორისი კომისია შეიქმნა. პრემიერ-მინისტრის ინიციატივით შექმნილი კომისიის ფარგლებში საბანკო მომსახურების პირობების გაუმჯობესებაზე ერთობლივად იმუშავეს ჯანდაცვის, ფინანსთა სამინისტროებმა და ეროვნულმა ბანკმა. ერთობლივი სამუშაო ჯგუფი შეიქმნა საკანონმდებლო ორგანოშიც, რომლის შემადგენლობაში აქტიურად მონაწილეობდნენ პარტია მოქალაქეების წევრები. იყო 36%-ში გაცემული სესხები, 40%-ში, 43%-ში
ჩინეთშიც კი და ყველა დამეთანხმება რომ პენსიონერებისთვის ეს მართლა ძალიან დიდი ტვირთია როდესაც 300 ლარამდეა პენსია ზოგადად ძალიან მიხარია რომ ეს ცვლილება გვაქვს დღეს და დაბალია პროცენტი შედარებით მაგრამ გაცილებით ბევრ პენსიონერს უკვე აღებული აქვს ესხი ძალიან ცოტა არის დარჩენილი პენსიონერი რომელსაც დღეს ესხი არ აქვს Amitom ძალიან მნიშვნელოვანია გაგრძელდეს მუშაობა იმაზე და პირადად მოქალაქეების პოლიტიკური ჯგუფი ამაზე ვაგრძელებთ მუშაობას, რომ უკვე აღებულ სესხებზე ვიმუშაოთ. პენსიონერებისთვის საშეღავათო სესხის პირობების შექმნის ინიციატორი იყო ირაკლი ზარქუაც. დეპუტატი ამბობს, რომ სამთავრობო კომისიის ფარგლებში სხვადასხვა უწყებების წარმომადგენლებმა ნაყოფიერად იმუშავეს და საბოლოოდ შეთანხმებული გადაწყვეტილება მიიღეს. 7 წლის განმავლობაში ზედა ზღვარი იქნება 26%, თუმცა იმ შემთხვევაში ჩვენ იქაც კი ჩავშალეთ ეს პროცენტის ასე ვთქვათ განაკვეთი ანუ საბანკო განაკვეთს ემატებათ 15%. ეს არის ბანკთაშორისი განაკვეთი. ბანკთაშორისი განაკვეთი დაახლოებით არის 11%-ის მაღალი ეხა 11% პლუს 15. 26-ზე ჯამში. თუმცა მაგ მოლოდინი რომ მიმდინარე წელს ბანკთაშორისი განაკვეთი დაიწევს დაბლა და 26 კი არა, რეალურად კიდევ უფრო დაბალ პროცენტში მოემსახურებათ პენსიონერებს. საპენსიო სესხებზე საპროცენტო განაკვეთის ზედაზღვარი განისაზღვრა, თუმცა შესაძლებელია სესხები უფრო დაბალი პროცენტითაც განიცეს. ფინანსთა სამინისტროში ამბობენ, რომ ღირსეული სოციალური პირობების შექმნა ხელისუფლების მთავარი პრიორიტეტია. 10 წლის წინ 150-150%-იანი სესხი გაიცემოდა პენსიონერებზე და სახელმწიფო პოლიტიკა ყურადღების მიღება ატოვებდა ამ საკითხებს, მაგრამ ხელისუფლება, რომელიც დღეს მართავს ქვეყანას, აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ გაიზარდოს პენსია და იყოს უზრუნველყოფილი ღირსეული სიბერე, ღირსეული პირობები ასე კონი ხალხისთვის, არამედ ცდილობს აგრეთვე საპროცენტო განაკვეთების დაწევას, როგორც პროდენციული პოლიტიკის დახვეწის და ასე სოციალური პოლიტიკის გაუმჯობესებით. სახელმწიფო უწყებისა და ლიბერტი ბანკ შორის გაფორმებული ხელშეკრულების პირობებით პენსიონერებს შეუნარჩუნდება ისეთი სერვისები, როგორიცაა პლასტიკური ბარათების დამზადება და განაღდება მომსახურების ტარიფის გარეშე და პენსიის ბინაზე მიტანა იმ შემთხვევაში, როდესაც თავად პენსიონერს საბანკო დაწესებულებაში მისვლა არ შეუძლია. მოსკოვი დაღუპულ ჯარისკაცებს ითვლის. ჰაიმარსის ერთი რაკეტით უკრაინელებმა მაკეევკაში 99 რუსის სამხედრო მოკლეს, მათ შორის მეთაურის მოადგილე. დონეცკის ოლქში მდებარე დასახლებაში ამერიკული რაკეტა რუსის სამხედროების შტაბს და ყაზარმას მოხვდა. კრემლს დანაკარგები აქვს ბახმუთშის. უკრაინელთა განცხადებით რუსეთ ქალაქში მოიერიშე შეჯგუფების 80% დაკარგა, მათ შორის ყველაზე მეტი დაღუპული პუტინის მზარეულის პრიგოჟინის ვაგნერელებს ყავთ. Რამდენიმე საათის წინ კი უკრაინელმა მებრძოლებმა ბახმუთში ფრონტის ხაზი კიდევ 300 მეტრით გადასცეს. ახლა უკრაინის მთავარი პრობლემა კვლავ დაუცველიცაა. ქვეყანა ირანული კამიკაძე დრონების ჩამოსაგდებად საკმაოდ ძვირად ღირებულ რაკეტებს ხარჯავს, რომლებიც კიევმა დასავლეთის ქვეყნებიდან მიიღო. ამის გამო კიევი ვაშინგტონისგან პატრიოტის სისტემის მოკლე დროში გადაცემას ითხოვს. უკრაინას ზამთრის ბოლომდე რუსეთისგან კიდევ ერთ მასირებულ შეტევას ელოდება. ხერსონის საფო იერვერკის ნაცვლად ფოსფორის ჭურვებმა გაანათეს. მასშტაბური საჰაერო იერიში ოკუპანტებმა ქალაქზე გვიან ღამით მიიტანეს. დაიწვა რამდენიმე საცხოვრებელი სახლი და კომერციული ობიექტი. ქალაქი ელექტრომომარაგების გარეშეა დარჩენილი. სამოქალაქო ინფრასტრუქტურა გაანადგურა აგრესორმა ზაპოროჟიეში. რუსულმა არმიამ მიწასთან გაასწორა 3 კერძო სახლი და 1 მრავალბინიანი კორპუსი. აფეთქების შედეგად მძიმედ დაშავდა 1 მშვიდობიანი. ნანგრევებში გადარჩენილებს ამდრომდე ეძებენ. ეჭვი არ გვეპარება, რომ რუსეთის ამჟამინდელი ბატონ პატრონები გადაისრიან ყველაფერს, რაც მათ დარჩათ და ყველას, ვისი შეკრებაც შეუძლიათ იმისთვის, რომ შეეცადონ ომში სიტუაციის შემობრუნებას და დამარცხების, თუნდაც გადადებას. ჩვენ უნდა ჩავშალოთ ეს რუსული სცენარი, ამისთვის ვემზადებით. ტერორისტები უნდა დამარცხდნენ, მათი ახალი შეტევის ნებისმიერი მცდელობა წარუმატებელი უნდა იყოს. ეს იქნება ტერორისტული სახელმწიფოს საბოლოო დამარცხება. რუსული არმიის პოზიციებს დაარტყა ღამის საათებში უკრაინის ავიაციამ. ოკუპირებულ ვასილიევკაში ის ყაზარმა ააფეთქეს, სადაც რუსულ არმიას ახლად მობილიზებულები ყავდა განთავსებული. ლიკვიდირებულია ცოცხალი ძალა, განადგურებულია ოკუპანტის მძიმე ტექნიკა. პარალელურად საჰაერო თავდაცვის სისტემა მუშაობდა რუსეთის ქალაქ როსტოვში, რომელიც კონფლიქტის ზონიდან მინიმუმ 300 კილომეტრით არის დაშორებული. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით ჩამოგდებულია უპილოტო საფრენი აპარატი, მაგრამ ოფიციალური კიევი მომხდართან კავშირს უარყოფს.
Підтверджено ураження противника. Ліквідірებული და დაჭრილი რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების 260-მდე სამხედრო მოსამსახურე. დღის განმავლობაში თავდაცვის ძალების ავიაციამ 12 დარტყმა განახორციელა დამპყრობლების კონცენტრირებულ უბნებზე და იერიშები მიიტანა მოწინააღმდეგის საზენიტო სარაკეტო კომპლექსის პოზიციაზე. უკრაინულმა ძალებმა დაარტყეს ორ საკონტროლო პუნქტს, ცოცხალი ძალისა და სამხედრო ტექნიკის კონცენტრაციის ხუთ უბანს. საბრძოლო მასალის საცავს და საოკუპაციო უპილოტო საფრენი აპარატების საკონტროლო Წარუმატებლობას ბრძოლის ველზე რუსეთი უახლოეს პერიოდში სამოქალაქო ობიექტების დაბომბვით უპასუხებს. Მოლოდინზე უკრაინის თავდაცვის სამინისტრო საუბრობს. Უცხების ინფორმაციით, მასშტაბური იერის ქვეყნის ენერგო ობიექტებზე და კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე აგრესორი ძალა შობის ღამეს გეგმავს. Პირველად ბოლო 100 წლის განმავლობაში ამერიკის წარმომადგენელთა პალატამ პირველი კენჭისხმით სპიკერი ვერ აირჩია. Სპიკერობის ყველაზე რეალურმა კანდიდატმა რესპუბლიკელმა კევინ მაკარტიმ საკმარისი ხმები ვერ მიიღო. Რესპუბლიკელს მხარდაჭერაზე უარი საკუთარმა თანაპარტიელებმა უთხრეს. შესაბამისად, მაკარტიმ საჭირო 218-ის ნაცვლად 203 ხმის მოპოვება შეძლო. მაკარტისგან განსხვავებით მის კონკურენტს დემოკრატებიდან მხარი საკუთარი პარტიის ყველა წევრმა დაუჭირა, თუმცა ლურჯებს კონგრესში სპიკერის სავარძლის დასაკავებლად საკმარისი ხმები არ აქვთ. Ბოლოს კაპიტოლიუმში სპიკერი 1923 წელს ვერ აირჩიეს. Პალატა ახლაც პარალიზებულია, სანამ ახალ სპიკერს არ აირჩევენ, ფიც ვერც ერთი ახალი კონგრესმენი ვერ დადებს. Კანონმდებლები ვერც კენჭისყრებს ჩაატარებენ და შესაბამისად ვერც ახალ კანონებს მიიღებენ. Istoria განმეორდა. Ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატაში ამ კენჭისხრამ ყველა საუკუნის წინანდელი მოვლენები გაახსენა, როცა 100 წლის წინ კონგრესში სპიკერი ვერ აირჩიეს. A speaker has not been elected. Ამ წუთიდან ამ დარბაზში ახალი ისტორიის წერა დაიწყო. Მას შემდეგ, რაც რესპუბლიკური პარტიის უმრავლესობის ლიდერმა კევინ მაკარტიმ ხმათა საკმარისი რაოდენობა ვერ მიიღო. Არჩევნების სამი რაუნდის შემდეგ კენჭისხრა ჩაიშალა. დონალდ ტრამპის მიერ მხარდაჭერილმა კანდიდატმა მხოლოდ 203 ხმის მოპოვება შეძლო. გამარჯვებამდე კი მხოლოდ 15 კონგრესმენის ხმა დააკლდა. დაძაბული თათბირი იყო და ამას მიზეზი ჰქონდა. Ჩვენ დიდი ხნის განმავლობაში მუშაობდით. Ვიყავი ლიდერი 4 წლის განმავლობაში, როცა ამ პოზიციაზე მოვედი. Ჩვენ გვყავდა 200-ზე ნაკლები წევრი. Ახლა უმრავლესობაში ვართ. Ჩვენ ვაჩვენეთ ამერიკულ საზოგადოებას, ამერიკისადმი ერთგულება. რესპუბლიკური პარტიის კანდიდატის მთავარმა კონკურენტმა დემოკრატიული პარტიიდან ჰაკიმ ჯეფრისმა 212 ხმა აიღო. მისი კენჭისხრაში მონაწილეობა სიმბოლური იყო, რადგან დემოკრატებს კონგრესის ქვედა პალატაში უმრავლესობა არ აქვთ. Კანდიდატი კენჭისხრის დასრულების შემდეგ მედიას უყვებოდა, როგორ გადაიქცა სენატისთვის ერთი ჩვეულებრივი ვიდღე დემოკრატიისა და ამერიკელი ხალხისთვის სამწუხარო დღეთ. დღეს პირველად 100 წლის განმავლობაში წარმომადგენელთა პალატას წარუმატებელი გახსნის დღე ჰქონდა. სამწუხარო დღეა წარმომადგენელთა პალატისთვის, როგორც ინსტიტუტისთვის. 20 კონგრესმენის მხარდაჭერა მოიპოვა კიდევ ერთმა რესპუბლიკელმა, ჯიმ ჯორდანმა. Სწორედ ჯორდანის მონაწილეობაა მიზეზი, რის გამოც მაკარტიმ სპიკერობისთვის აუცილებელი 218 ხმის მოპოვება ვერ შეძლო. მიუხედავად იმისა, რომ რესპუბლიკელები წარმომადგენელთა პალატაში 222 მანდატს ფლობენ, მაკარტის რესპუბლიკური პარტიის უკიდურესად მემარჯვენედ განწყობილი 20 კონგრესმენი უპირისპირდება. ისინი მაკარტის კანდიდატურას ეწინააღმდეგებიან როგორც იდეოლოგიური, ისე პირადი მიზეზებით და ცდილობენ სპიკერობის კანდიდატი გარკვეულ ლათმობებზე დაითანხმონ. ჩვენ ვინც დღეს ხმას არ მივცემთ კევინ მაკარტნის სიამოვნებას არ გვანიჭებს ეს დისკომფორტი, მაგრამ თუ ჭაობის ამოვსება გვინდა, ამაში ყველაზე დიდ ალიგატორს ვერ გამოიყენებ. მე ფლორიდას წარმოვადგენ და ვიცი რასაც ვამბობ. კევინ მაკარტის წინასაღამოს შევთავაზეთ პირობები, რომლებიც მან უარყო. ჩვენ ვცდილობდით ხმის მიცემას ვადის ლიმიტების შესახებ, მან უარი თქვა. გასულ ნოემბერს ამერიკის შეერთებულ შტატებში შუალედური არჩევნები ჩატარდა, რომლის ფარგლებშიც ქვეყანამ 33 შტატის სენატორი და ქვედა პალატის 425 კონგრესმენი აირჩია. არჩევნების შედეგად დემოკრატიულმა პარტიამ კონგრესში უმრავლესობა დაკარგა, რის შემდეგაც საჭირო გახდა ახალი სპიკერის არჩევა. ამერიკის კანონმდებლობის მიხედვით კონგრესი ვერ დაიწყებს ფუნქციონირებას, სანამ ახალი სპიკერი არ ეყოლება. წესების მიხედვით კენჭისხრა იქამდე გაგრძელდება, სანამ ახალ ლიდერს არ აირჩევენ. ომი გებჟალია, შემწვარი გოჭი და ინდაური ახალი წლის დღეებს სამეგრელოში ძველით ახალ წლამდე აღნიშნავენ. როგორია მეგრული ახალი წელი, კურიერმა ამის სანახავად ტრადიციული მეგრული ოჯახი შეარჩია. მზადება ახალი წლისთვის ტრადიციული კერძებით დაიწყო და მეგრული საახალწლო სიმღერებით გაგრძელდა. შენგელიების პირველი სტუმარი კი მეკული, ანუ კუჩხი ბედინერი იყო.
შენგელიების ოჯახის ყველაზე პატარა წევრი ასე მონდომებით მეკვლეს დასახვედრად ემზადება. კერძი თავად ამბობს, რომ ეს სამეგრელოა. Მეგრელების სიამაყე ღომთან ერთად სუფრაზე ოჯახის მამაკაცების მიერ კოცონზე შემწვარი გოჭი და ინდაურიც მოხვდება. Სამზარეულოში კი ქალები ებჟალიას ამზადებენ. Ტრადიციულად ვამზადებ ებჟალიას. Ჩვენ მარცივს. ხო. კი ბატონო, მე ხაჭაპურს. Amasobaši saati 12 ჯერ ჩამოკრავს. Da gobit, gobze khonchit, ghergilit, mtsvane mtsenarit da kvertskhit. Shengeliebtan pativtsemuli makuchkhari, anu mepekhuri midis. Megrelabs jerat rom amgvari gobis sitotskhlisa da barakis nishania. Kuchkhi ki bedineri. Karze kakunia da survilebis chamonatvali maspinzlis shegebebamde itsqeba. Ipreg girobu, ipreg ahareba, hue, baraka, zinak, ochișurșe, sahonelșe, prinvelșe, ipreg girobu, așez zinado bednieroba. Avak argomint! Mikules Kars ojahis uhuce sit evri uhebs, tradiciu samus și gamut scopvili nepehuriki, cerșic anfete bisakra sit hebs. De sa ahalclo, suprat gahsni la dcad deba. Pirvali satra grzelo, kuchas irblian pehsekutnis. Mikules, bednieri gos, tveni pehi amojashi, bednieri gos, studia sahartoloși. Შემდეგი სტუმარი ჩოხოსანი მომღერლები არიან, მათ ტრადიციული მეგრული საახალწლო სიმღერა კირიალესა უნდა შეასრულონ. Ამ სიმღერის ტექსტი ყველა საახალწლო სურვილს აერთიანებს. Კირიელე ელეისონ, ეს არის ბერძნული სიტყვა და ნიშნავს უფალო შეგვიწყალი. Coerecția, dragi, same greloși este tradițiulia, covelt să se dau divarsta, vulot sau tășe zdravi za gorat, ojahevs, da, ari, am kirielele sa și schoada schoas survilebi. Milot sua vida survilebi, tam lot sua, tam milot sua. Შემდეგ ტრადიცია სუფრასთან გრძელდება, სადაც თავს იყრის ყველა თაობა და ისმება მთავარი სადღეგრძელო მშვიდობის. Მეგრელები ჩხოროწყუდან სრულიად საქართველოს და მთელს მსოფლიოს უსურვებენ მშვიდობას. Ახალი წლის დღეების აღნიშვნა სამეგრელოს გარდა საქართველოს სხვა რეგიონებშიც გრძელდება. ამჯერად გასართობი ღონისძიებები ჭიათურაში, აბაშასა და თეთრ წყაროში გაიმართა. Სამივე მუნიციპალიტეტში ტრადიციული საშობაო ბაზრობა გაიხსნა, ყველაზე მეტი ატრაქციონი კი პატარებისთვის გაკეთდა. Სხვადასხვა ტიპის გასართობი ღონისძიებების გარდა ბავშვებს მთელი დღის განმავლობაში ტკბილეულით უმასპინძლდებოდა თოვლის ბაბუა. Ახალი წლის დღეების საქართველოში ღონისძიება მთელი საქართველო მოიცვა. Საშობაო ორკესტრის მსვლელობა, ზღაპრის გმირები, თოვლის ბაბუა ელფებთან ერთად. ჭიათურაში დღეს საახალწლო ზეიმი გაიმართა. მთელი დღის განმავლობაში ტერიტორიაზე არაერთი გასართობი ღონისძიება ჩატარდა, რომელიც ყველა თაობის ადამიანისთვის არის გათვლილი. Მოეწყო საშობაო ბაზრობა, საბავშვო გასართობის სივრცეები. ჭიათურაში განთავსდა ხის საახალწლო სახლები, სადაც ადგილობრივებმა საკუთარი ნაწარმი გამოფინეს. Ძალიან კარგია, ძალიან გვეხარია, რომ ეს ლამაზი დღეები გრძელდება, ბავშვებისთვისაც, უფროსებისთვისაც ბრწყინვალედ გახარებულები არიან. Რა თქმა უნდა, მე ვარ ნაქსოებით წარმოდგენილი. Მიხარია, რომ ესე გამოვდივარ ხალხს ვეცნობი, საზოგადოებას თვითონაც მიცნობ, ცნობადობა იმატებს. ძალიან მომეწონა ღონისძიება, მომეწონა ყველაზე მეტად სახლები და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გაიმართოს ყოველთვის ყოველ ახალ წელს ესეთი ღონისძიებები. Და აი, შინით ემზადებიან თოვლის ბაბუა და რაღაცეები გამოსასვლელად, რომ გაართონ ცოტა ხალხი ეს ხალხი. Ძალიან კარგი ღონისძიებაა, ძალიან მიხარია, რომ თეატრაში ესეთი კარგი ღონისძიებები ტარდება და ძალიან მომეწონა ყველა სივრცე. მივიღეთ აჩუქარით თოვლის ბაბუსგან და ძალიან გაიხარდათ პატარებსაც. 2023 წლის შემობრძანება საახალწლო ღონისძიებებით საქართველოს 40-ზე მეტ რეგიონში იზეიმეს. მათ შორის იყო აბაშა. საშობაო ბაზრობა, საბავშვო გასართობის სივრცეები, ხის საახალწლო სახლები, სპეციალურად მოწყობილი სტენდები სამახსოვრო ფოტოებისთვის და საახალწლო ინსტალაციები. აბაშაში მთელი დღის განმავლობაში სხვადასხვა გასართობი ღონისძიებები გაიმართა.
ბავშვებს თოვლის ბაბუა ტკბილეულით გაუმასპინძლდა. გაიმართა ადგილობრივი ანსამბლების კონცერტი. ძალიან მიხარია, რომ დღეს აბაშაში არის ასეთი საზეიმო განწყობა. Მე ჩემს პატარა დებთან ვარ ერთად მოსული და ძალიან კარგ დროს ვატარებთ. მათ უწუ პატარა თოვლის ბაბუა. Da, acolo și la maze. Ac, titi zei mia, ucue, canțcoba are ca magle boli, rad ca maunda, da, titcus cu alopere, i se ti sa, hat slopera, di zalian la maze, iaris, zalian ir tobia, nahal gazer de pe baușa, bida, am hol, da, hal gazer de pe ufros, hedaurum, ufros, taubat, zalian, carganțcoba ziaris. Sașoba orchestris მსვლელობით გაიხსნა ღონისძიება თეთრი წყაროში. Ქალაქის მთავარ ნაძვისხესთან დღეს ადგილობრივები შეიკრიბნენ და სხვადასხვა გასართობ ღონისძიებაში მიიღეს მონაწილეობა. Პატარებისთვის საბავშვო სივრცეები, მშობლებისთვის კი საშობაო ბაზრობა. Ხის ქოხებში კი ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა მიმდინარეობდა. Წარმოდგენილი გვაქვს საოჯახო მარანი ჩეკოს და სოფელ ასურეთის ასურეთული შალას ღვინის პროდუქცია. Mădruba suhtit, gândelești organizatorii, ძალიან სასიამოვნო დღე არის. Ჩამოვედი თეთრყაროში რა, გამიზიარებინე თეთრყაროელების სიხარული, ეს საახალწლო განწყობა და კიდევ ერთხელ გილოცავთ. Იმართება საახალწლო ღონისძიება აქვარმე მეგობრებთან ერთად, საღამოს იქნება დასკვნითი კონცერტი, სადაც იქნება ფოიერვერკი, რაც ძალიან მახარებს და იმედია მომავალში იქნება მსგავსი ღონისძიება. Ახალი წლის აღნიშვნა მთელი ქვეყნის მასშტაბით გრძელდება. Საახალწლო ღონისძიებები, რომელიც საქართველოს 63 ქალაქს მოიცავს, პრემიერ-მინისტრის ინიციატივით ტარდება. Ახალი წლის დღეები საქართველოში 13 იანვრის ჩათვლით გაგრძელდება. Თითოეული დღე კონცერტით და ფოიერვერკით სრულდება. Საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე დღეს 90 წლის გახდა. დღესვე მისი აღსაყტრებიდან 45 წლის თავი აღენიშნება. Საიუბილეო თარიღებთან დაკავშირებით საქართველოს პატრიარქმა მილოცვები მთელი მსოფლიოდან მიიღო. Მათ შორის არის რომის პაპი და მსოფლიო პატრიარქი. ილია მეორეს იუბილეს ულოცავენ საქართველოს პირველი პირებიც ოპერისა და ბალეტის თეატრში კი ამ წუთებში პრემიერის გადაწყვეტილებით კონცერტი იმართება ორგანიზატორების თქმით. ეს საღამო საქართველოს კათოლიკოს პატრიარქისთვის მოგრძალებული საჩუქარია. მარიამ კოპალეიშვილი იმყოფება პატრიარქისთვის მიძღვნილ კონცერტზე, რომელსაც თავად ილია მეორე ვერ ესწრება, თუმცა კონცერტის დაწყებამდე მისი სამადლობელი წერილი გავრცელდა. რა წერია წერილში და რა ხდება ახლა ოპერისა და ბალეტის თეატრში, მარიამ კოპალეიშვილი პირდაპირ ეთერში მოგუყვება. მარიამ. Diac, sul randerime cutis din gama cuvânta patriarhii samad lobeli cerili, sadat si spirul rikshi mad loba suhtis, sagutarm șoblep, smersman, daloca strulia, sakarteloda, mad loba gada uhada, hoelas, miloci, stuisman, miloca, arerti mi martula bit miroda, et reondeli concertis, soret, ertertinat iliam, miloci, operise de baletis teatrši, ahlat mim dinare, obschonisieba, adgilze șesul, da, monat ilioba miro, titmis hoelas, ahlam tipo, ansamblu mama, choris, erisior, სუფიშვილებმა პარალელურად ღონისძიების პარალელურად წამყვანებმა ისაუბრეს ილია მეორის გზაზე ერისკაცობიდან სასულიერო ცხოვრებამდე. დღევანდელი ღონისძიების ინიციატორი არის პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც ესწრება ღონისძიებას. ის დასაწყისშივე მივიდა ოპერისა და ბალეტის თეატრში და ამ წუთებშიც არის სწორედ დღევანდელ ღონისძიებაზე დამსწრე საზოგადოებას შორის. 1933 წლის 4 იანვარს ნატალია კობაიძის და გიორგი ღუდუშაურშიოლაშვილის მრავალშვილიან ოჯახში ვაჟი დაიბადა, რომელსაც მეფე ერეკლეს საპატივცემულოდ ირაკლი დაარქვეს. პატრიარქის ნათლობის საიდუმლო კათოლიკოს პატრიარქ კირიამ ირიონ მეორის მდივანმა ტარასი კანდელაკმა შეასრულა, ხოლო ნათლია უაღრესად სულიერი და განათლებული ადამიანი, სამთავრო დედათა მონასტრის იღუმენია ზოილე გახლდათ. ასეთ გარემოში აღზრდილი ახალგაზრდისათვის სასულიერო ასპარეზის არჩევა თითქოს ლოგიკური და ბუნებრივი იყო. ჯერ სემინარია, შემდეგ აკადემია და მეორე კურსის სტუდენტმა ბერად აღკვეცა გადაწყვი. ირაკლი შეოლაშვილის ბერ ილიად ქცევა სულ სხვა ეპოქის დასაწყისი იყო საქართველოსათვის სულიერ, კულტურულ და ისტორიულ ასპექტში. დღევანდელი საღამო ჩვენი განსაკუთრებული პატივისცემის, მოგზაურობის და სიყვარულის გამოხატულებაა. ჩვენთვის დიდი სიხარულია, რომ ერი და ბერი, ხელისუფლება და საზოგადოება, ხელოვანები, ერთსულოვანნი ვარ და გვაქვს პატივი, რომ ეს საღამო იყოს ჩვენი მოგზაურობის საჩუქარი მისი უწმინდესობისადმი. ამ შესაძლებლობისათვის უდიდესი მადლობა საქართველოს მთავრობას და მის მეთაურს ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. Thank you.
მონაწილეების გარდა დღევანდელ საღამოს ასევე სხვა შემსრულებლებიც ესწრებიან დარბაზში მათთან ერთად არიან მათ შორის პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები როგორც მართველი გუნდის ასევე ოპოზიციური პარტიის წევრები და ასევე მათთან ერთად დღევანდელ ღონისძიებას ესწრებიან სასულიერო პირებიც. Ძალიან მინდა რომ იყოს იცოცხლოს რა საქმეა და ჯანმრთელობას უსურვებ. მეტი რა უნდა გითხრათ. Და დღეს მე მგონია რომ ყველას უხარია აქ მოსვლა დღევანდელ დღეს და ყველა ლოცულობს დღევანდელ დღეს, იმიტომ რომ პატრიარქის გვერდით უნდა იყოს ყველა. Მე ასე მგონია. Და მეც უსურვებ სიწყნარეს მას, სიმშვიდეს და ჯანმრთელობას. ულოცავთ პატრიარქს დიდი სიყვარულით. მისი აი ეს ასაკი შეიძლება ითქვას ვერიტევს იმ საქმეებს რაც მან გააკეთა. საქართველოს პატრიარქი არის ძალიან გახარებული იმ პატივისცემით და იმ დიდი სიყვარულით, რასაც გამოხატავს საქართველოს მოსახლეობა და ქართველები მის მიმართ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მთელი თავისი ცხოვრება პატრიარქმა სწორედ ქართველების აღორძინებას დაუკავშირდა, სულიერების გამტკიცებას, ეკლესია მონასტრების აღორძინებას. მისი ღვაწლი არის განუზომელი, ეს არის ეპოქალური მნიშვნელობის ღვაწლი. მიუხედავად იმისა, რომ ილია მეორე აქ ახლა არ იმყოფება, მან სტუმრები საპატრიარქოში მიიღო, მაგალითად დღეს მისი სტუმარი გახლდათ სწორედ პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, მის მეუღლესთან ერთად მან პარალელურად ასევე სოციალურ ქსელშიც გავრცელა მილოცვის წერილი, მასთან ერთად მილოცვას შეუერთდა ასევე საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი და მართველი გუნდის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძეც. დღეს ილია მეორე მილოცვები სასულიერო ლიდერებისგან მსოფლიო მასშტაბით მიიღო, მან მილოცვა მიიღო იერუსალიმის და იერუსალიმის პატრიარქისგან, ასევე მსოფლიო პატრიარქისგან და რომის პაპისგანაც. მადლობა მარიამ კოპალეიშვილი, საუბრობდა ოპერის თეატრიდან პატრიარქის იუბილეის შესახებ. ას იყო დღევანდელი დღე 4 იანვარი და კურიერი 9 საათზე. მათკი ვისაც ინდური კინოს კლასიკა და გიტარისტი ჯიმი მოენატრა აუცილებლად დარჩით რუსთავი ორზე რამდენიმე წუთში დისკოს მოცეკვა ეწყება. გარდა ამ ინდური ცეკვებით ჩვენ კი დღეს ამ ძვას ვფლობთ მუშაობას და ხვალამდე გემშვიდობით, ნახვამდე. ნახვამდის.